아신 거 가모이 მოგესალმეთ მეგობრებო, ყველა დღეს მე წარმოგიდგენთ ანტისკინს case openings და თასთან ერთად. Hello my friends. მოგესალმეთ მეგობრებო, ანტისკინმა დაგვა სპონსორა 25 ევროთი, ერთ ხა მივწერე და პრობლემა არ არისო, მთელი ამბები რა პრობლემაა, როგორც კიდე შენიციო და მოკლედ ერთ-ერთი ანუ ეს ლინკი აღწერაში იქნება ამ საიტის. ერთ-ერთი ჩემი დიდი თხოვნაა რომ დალაიქოთ ეს ვიდეო, რადგან მეორე ნაწილის გამოუშვა და რავი, ხო, დაწყარდეთ. Და პრომოკოდები იქნება შემდეგ იმაში. პრომოკოდები იქნება შემდეგ кейში. Кейში კი არა. ოპი ეპიზოდში. ვიდეოში. ხო, ეპიზოდში. აა მოკლედ ზათხარ. აბარა. 25 ევრო გვაქვს როგორც ხედავთ და დღეს რაღაც კარგად უნდა ვიპროფიტოთ. ზათხარდეთ. მე ზმენამდე ერთ მეკითხები. მოდი გავხსნათ 41 ცენტიანი, აი ის ჯინ როა, აი ხო. ეგრე არ გახსნა ნუბო. კი ხედავ. არც ეს 3 ცალი უბერე, არა 4 ცალი უბერე. არც ეს რაღაცები სათავეშს. რა გავა? მიდი კაცო უბერე. ოფე, წავიდა. ხმარატო რა ამ საიტში? აუჩ. ეხა ეხა ნახე პროფიტი რომ მოიტან. ოპა. თი გაჩერდი? კაი ბიჭო. ე, მუნრა ხوار მიღადავე. თუ დახარესხია, მარა შეიძლება. არა, ბრატო. კონტრაქტში გაუშვი, კონტრაქტში გაუშვი ის 3, ის 3 კონტრაქტში. აა, მე ცოტა ხანი იყოს რა, მე მიხვით ამებს. აუ, რა ჯიგერ საიტია. ხო ხედავთ რა მაგარი საიტია, გადავთ ამ ლინკზე და ყველამ დაატრეთ თვითონ გინდათ. ხო. კი. მოდი ზღავსნათ 4 და 30 ანი ქვევი. 4 და 30 ანი? ქვევი, ქვევი. ჩამოწი, აი ეგ. აი ეს ეს მე ხო არ გახსნა, თუ ეხა გახსნა. ერთი გახსენი, ერთი სალი, პოსტა ერთს. აუ, შეეთ, როცი, ამიჭი ხოლდა თვალები. აკ მინიმუმ დრაგოლი. აკ აკ რაც მინდა ეხა, იქნება. აი რაც უბრალოდ რასაც ხედავ ამწავს რა ყველაფერი ხوار დამეთვალე ხო რაც გინდა იმას ხედავ აი აკა ეს ჰაიპერბისტი დაანჩინე არ ვიცი არ დამინახია უბრალოდ გავხსნათ კი ერთი წავიდა ერთი ხსნით ნახოთ რა თუ პროფიტს მოაქვს და რამე კიდე ხსნით ოპა არა გადადი არ გადახვიდე შეინახე აა ცოტა დაგვაგებინა მაგრამ არა უშო. არა უშო. მოდი ისევე შევარ გავს ამ რაღაც კარგად. ვოლფი მაგის მარჯვნივ, მაგის მარჯვნივ. ხო აი, ხო, 3 ცალი ადა. ოუ შეიძლება ისიც კაი ქეშია. 3 ცალი? 3. პრობლემა არა. მარც ეს ქვევითა ჩემია, ქვევით. ქვევით რაც ამოაჩევი. პრობლემა არა, შენ წაიღე თუ. არა, არ ვინდო. ანდა კი ან გაჩერდი? აი, გაიხარი რა ფამასი დააგდო ხორ. რა რა სკინებია ეს? ხო, მაგარ 5 დოლარი პროფიტში წაგვიყონა ე. ახლან try game-ია. კიდე ერთი გავხსნათ, ხო? 2 ცალი თუ 3? კი, კი. 2 აღარ გვინდა. 3-2 გავხსნათ, მოდი. მარცხენა ჩემია. რომელი გამიმარჯვეს, ახლა ნახოთ. ეს გამიმარჯვეს. მე უნდა გავიმარჯო, კანეშა. გაჩი არა. გადადი. არა, რა გაჩერდი ბიჭო ეს რა არის? ის იყო ბიჭო გლოკი იდო და კილ კონფირმედი. შენ მოიგე. შენმა გამოიმარჯვე. ოკეი. კაი, მოკეთ ესენი მე გადავიდე ჩვენ იმაში და ნახოთ რა რები და რამე და რომე. კაი, აა რა გავხსნათ აბა კაი кейსი მე. კაი, 1.76 ანი. ქვევი. აი, XP-ს გიგროვდება, მე XP-ს გავხსნათ თუ გინდა ეს. იგი, ქვევი დიგლია, ქვევი დიგლია. დიგლის кейსი მაგა. ჩამოჩამოჩო. სად არის? აი ეს ხო? ჩამო. მოვინდომე. აი ეს 82 ცენტიანი. ჩავად, მე ხედავ. აბა 3 ცალი 4 ო ეს უნდა გავხსნა 3 ცალი. სათხარ? ია, ქოვითა ჩემია. 3 2 1 წავიდა. ხმარ ადუ არ ხმობს, ეს ძველი გავიდა. დაწეული იქნება, შემდეგში გამოასწორე. ოპა, მიდნაით სტორმია, გაჩერი, გაჩერი. გაჩერა? აი, მე არა. აი ეს მაგარი გიშარი და ეს ყო. ეგ აა მაგარია. ექსამ კონტრაქტში აქვს, კონტრაქტში ეხლავე. ეხავე ამწავს, აი ამწავს მინდა. კი, ეხლავე, აი ორ წამში. აი პრობლემა. სად არის კონტრაქტში? მომის ესეთი იდეა მაქვს, ნახე. სად არის? აი ეს ორი ცალი ხომ აქვს, აი ესეთი და ორივე შევავდი. ამის მაგივე. მიდი. მიდი. ედ და კიდე ერთი ეს. აი ეს. დავაი. მიდი. 1.62 ევროს. წავიდა. და 6 არ უნდა დაგვიდო სულ. კონტრაქტი, კონტრაქტი. ლამაზია, მაგრამ წავა რა. ანუ თუ რო თქვა რომ ლამაზი არ არისო, ვერი თქვის კაცი. უკეთეს მოველოდი. დაახლოებით
რამდენ რამ 1.60 50 ცენტი დავკარგეთ რა თუ ევრო თუ რაც არის არა ევრო არა რაცო ევროა ევრო აი ეს ხოლმე გაგვეხსნა გახსოვს თუ გახსოვს უკვე ერთი გავხსნა და კიდე ერთი ტვინი მაქვს კი ვაშე მოდი ორი ცალი გავხსნათ ეი ისე წამჯერეებია და ოთხეულს კარგად ყველაფერი ხო არ ვინახია აი ეს ხო აი გავხსნათ ერთი ცალი არა ორი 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 და ორი ცალი გავხსნათ კი რა კი აი ეხარო ეხარო აი ეს რა მე უჩემ აზი მოვიდა და შენ რამე აუ გადა ე ყორდა კაი ისაკ მოგვაგებინა არა არ მოგვაგებინა მაგრამ არც წაგვაგებინა ძალიან მოდი რომელი გახსოთ ეხა ისმე აა არ ოფშენი ჩვენი ოფშენი დანა კარა აი ის მინდა რომ გავხსნა ამან მაგრამ მოიტანა 10 ცალი ეგ 10 10 ცალი კი 4 და რაღაც აი დავიდა რა თქვა არა აბარა ეხლა პროფიტი მოიტანს რა გაგიჟდე კაც ოჰო აფეთქდა და ვიღაც კი ხედავ იმდენია ერთად გალაგა ოუ შიტ რიპი გადადი მუნრაიზი 3 და 3 კონტრაქტში დი კონტრაქტს წავიდეთ მოდი. ოკეი. ყველა შეყარე. ეხა ნახე რეიბი შევყაროთ და აგვიდე ხან. მოდი ჩვენ შევაგდოთ კონტრაქტი. ხედა მონრაიზი შეაგდე, ეს ვითო უკეთესი ხარისხია. ეს თუ კონტრაქტი, ეს სულ ხარ შევაგდოთ. ექსის კი სიზი არ ყავხმარო. აა მოდი აი ესე შევაგდეთ. ე 2000 პულსი. კი. ესე შევაგდეთ. და ეს თეთრები, ზევით როა თეთრები ნახე. ხო აი ეს ესენი. და ლურჯი მაკათი მაგის მარჯვნე ეგეც და მაგის მარჯვნევაც. ამდე შეთეთ ესე ჩვენია. კაი, ესე იგი 0.64-დან 10 და 20-მდე ევროდე. ნო, წაგვიდებია. 10 ევროს რო რამე დააგდეს, გავგიჟდები ალბათ. რა თქვა? მე ფიქრობ რომ წააგდეს, მაგრამ მე ფიქრობ რომ 2 დოლარს მაინც დააგდებს, იმიტომ რომ ბევრი შეყვარეთ ერთად. ნახოთ. წავით კონტრაქტი. წავიდა. მიდი, გამახარე. მართალია. ხო, ხო, 2 დოლარამდე მაინც ამომეთქი. მაგრამ 30 ცენტი დაგვაგებინა. კაი, ხო, მაინც კაი, კარგად იცით, გავყიდოთ ეს. მედი, კიდე შევინახო და კონტრაქტი შევაკეთე. არა, ამასაც არ იყენებ, კიდე მოდი. კაი, პრობლემა არ არის. მოდი, ხა ჩვენ. ბიჭო, კიდე ერთი რამე გაყიდე, რომ 4-მდე აღვიდე და ისე ის გახსნა რა, სადაც რომ ის რომ გადააგდე. კაი, მოჩადა. მოდი ჩვენ გავყიდოთ. ესენი არა მოიცა. I will do for sale. ოკეი. მოდი ჩვენ გავყიდოთ ხან. ის ეუნოს 50 გაყიდო ამ პლედატორი აი პლედატორი აი კი. აი ის. აბა ოპა. პლედატორი გაყიდე კი ნახე. ეს. ო. აი კაი კი. აი სადა ის ორი. აი ხო იგული გაყიდე. სელ. მაგას არ არ. აა სელ. და ისე. არამდე ისაა ნახე რამდენი გაქვს ჯერ. აა ხუთი. კი ხოფეს ხო. კაი ის ერთი უნდა გავხსნათ აი ეს. გატყობს ეხა რასაც დააგდებს ჩემია. პრობლემა არ არის რა თქვა ეხა რო დრაგონული დააგდებს. ისაბრებო გეკრი. აბა და არ ხწავში დრაგონორი დააგდეს, კაი ხუმრობა. მოგწევთ ვალ. გადა. არა, გაჩი. რა კაი გალილი იყო. ე? გარი და კიდე ერთ დაატრია. წავიდა. მოიტანა 15. არ მოიჩემი რა. ხო, რაღაც. რაღაც პროფიტი მოიტანა რა. ოკეი. მიდი, რა მეკაი. შეიძლება ჩვენს დაგვიგდოს რამე სილამაზე. რავის აი ა 3 იღებს 3 თქო. მაინც ლამაზი. აა ამას ვინიყენებს აი რა. ხო, მაგრამ მაინც ახლა რაღაცნაირად ლამაზი. ის აი ეს ხوار გახსნათ აი. მან მარტო кейსი შეიძლება დაგიბოს და ხო რავი ჰა. ხიე. წამოგახსნათ. მიდი. Open please my friend. ახლა ნახე, ახლა დაგიგდებს კარჩე. აა ესე იგი საფარი მეში. ანუ უკეთეს. საფარი მაში დააგდო ისა, ის დანა დაგვიდო, ძალიან მაგარი დანა მომეწונה. არ გაიდო, არ გაიდო, არ გაიდო. მაინც არაფერია და გადი ექსე იქ გადადი კონტრაქტი, exchange. აა exchange იგინა დაჟე? ოკეი. აი იქ არა, მართლა. აი მაგას აჭირა ექსკლუზივ ოფერ. ქვევით ჩამო. ეხა მან ჩადე ის roll cage ფამასი, აბა, ფამასი. ან პრედატორი რომელიც არ გინდა. მოიცა, აი რომ აი სურვაივორი გინდა.
Ეგას გავს, კაი, ცოტა მაღალფასიანი. აი ეს ვალენსი. რომელი? აი ეგ. იმიტომ რომ ჩვენ ხო უკეთეს ფამას დავაგდეთ. და ეხა ქვევით ეს ისეთი ხო არ არის იმ ვებსაიტზე გახსო ჩვენ ის უნამუსო ვებსაიტი იყო 8 ტრიალი და ხანდახან წაგებას რომ მეყავდი. ხო იცი გახსოს ის რომელიც იყო არ თქვენ ხო? არა. ეგეთი არ არის ხო? იდეგა. ჩემდი. ჩამო ეხა და ქვევით ჩაწერე მეჩა. სახელი, search by name. გავიდი. და დიგლი ამერჩი რამე დაბალფასიანი. აი ეს 7-იანი. 7-იანი? კი. დაატრიალეა. რა შანსი აქვს რომ არ დაგიდოს? და კი. მაიცა და კიდე პრედატორი ჩააგდე. ანუ ის ცირა არის კაროში ამის ფასამდე თუ აიყვან მოგცემს რა. პრედატორი ზევით რო გაგ შენობო ინვენტარში. ბიჭო არ დაეს მომწოს ეს პრედატორი. მოხდოს კაი არ გინდა მაშინ გამოიე. ესე ჩავდო, ესე დავდო იტიზე, არა გოჭრა. ექსჩენჯი, აბა ექსჩენჯი. დავაი. რა თქვა? კი. ორი ცალი. აი ორი ცალი. ანუ ორი ცალი, ხო ხდება ესე ჯუჯა, ანუ ორი ცალი თქო რა. დიდი. ანუ ორი ცალი, აი ორი ცალი რო არის, ორიანი, x2, ხო ხედავ, აი ორიანი. დიდი. Open, თუ ისა. Open. მარცხენა ჩემია. მარჯვენა ჩემია, მარჯვენა ყოველ სიმაჯებს. მიხდები თვითონ. აუ. რა დამიგდო? ჩემ მოიგო. ორივე საჩითობა რო დავიღე. ჩემ აუ, ჯანო. ოკეი, კაი, მოდი გავყიდე თუ კონტრაქტ შევარო. კონტრაქტ შედი. ამო კონტრაქტში, აი ეს. ეგ კონტრაქტია. კონტრაქტი. და ჩაყარე კაროჩ ხარ ასაზგეთ ეგ ჩაყარე და აი ეს ჩადიში სიზიც რაც აღჭირდება რა ეკო ფოლ ფოიჟენი urban rambly აი ესა ფედროკ ეგეც მაგრამ ეს გვერდ გაყიდო და მე დაატერო 4 ცალი თუ რაღაცა მოდი ეს ჩადე ეს შევაგდოთ 1 ცალი კაი და მაჯვენი დიგლი მაჯვენი დიგლი ესა ხო აუ რა სპიკო მოჩა ეს არა ეს ამო. კაი, მიდი კაცო, მიდი. მოდი დავალაგო, დალაგებული ბიჭი ვარ. ეს რომელ შევაგდეთ კიდე? აი ესა. და კიდე რა გადარჩა? ეს ხო? თუ ეს რომელ? რომელს ვაგდებით? მარჯვენა. მარჯვენა? დაბაფასიანია. მიდი. კაი, 1 და 1 ევრო რა თითქმის რა. და უნდა დავიწყო 4, მიდი, რამე კარგი მოიტანე გიხოცები კონტრაქტი. ეგ უნდა თქვა ხოლმე, იღბალი. რაღაც ეგრო არ თქვა გონი უფრო მეც მოიტანს ვიდრე ბიჭო შენ და კითხვა მაქ ესეთი რა ხო გისმით ინვენტარში გადადი გასაყიდ ინვენტარში თქო ინვენტარში არა ჩამოწია ქვევით ცუცი ქვევით მე ვფიქრობ რომ უნდა გავყიდოთ 250 რაც და 250 მეორე გვერდი მეორე გვერდი აა სამი გვერდია დაჟე რა ამბავი 250 უნდა გადავწერე როგორ ჩანს სად არის 250 აი 3 და 86-იანი რა ვიება? იმიტომ რომ ვფიქრობ რომ ზენ მეტად ვანძობა, თან არ ციყე. მოდი გავყიდოთ და ის 4 ცალი თუ 10 ცალი დავაკეთოთ. არა, ის დაატრიალე ისევის კოვერტი, სადაც ეგ ამოაგდე. აა, კაი, მოდი გავყიდოთ. ზევით ეს გავყიდოთ და კიდე არ მოგდის, კი? არა, მოჩეს. და ის სურვაივორი გაყიდე. ერთი გაყიდე, 30 ცენტი მინდა. აი, ის გავყიდოთ. ეგ არ გვეყოფა. კაი, მოჩეს, ამ რომელი გავყიდოთ ხარ? უკან გადადი, სადაც იყავი, მესამე გვერდზე, მესამე. ერთ წამ თუ შეებ ერთ წამ. და. რა თქვა? კაროჩე, ეხლა სამიგდებ მე მითრეიდებ. ეს ვიდეო ეძუნება დათას. ეგან გავარტყი. დავაი. დავიდა. ეხლა რო დააგდოს ნებისმიერი კარგი სკინი, გავმოშტერდები ალბათ. უნდა გაიდო. ოპო, ა, კაჩერ. არა, ვაიმე, აუ, არა. გაიხარ. აუ, ნეონ ჩემს საყარელი. რაღაც ეს რაღაც თამაშობს, რაღაც კარგად მოიდას ეს უმორი. მე ამ გონი. არ უყურებ, ვაიმე, კიდე. ვაიმე, არა, გაჩერ, მანდ გაჩერ. ვაიმე. პლაც. აუ, გაფხიკილი, აი, გაცოეთილია, ნახმარია, ყველაფერი. გამოცვეთილი, მიცვეთილი. აი, ცი როგორია, ახლა ხო, აი, ხო ის მანქანას რო გამოაბავ რა რაღაცას და რო აი რომ მოძ აი, ხო რა, აუ, აფურთხიალებ რა, ეგეთ რაღაც, აუ, ჩაწყდებით. აი, ამას რო უყურებ, ესე მგონია რომ პროფიცი მოყოვოთ. ეს უნდა გახსნა კაცმა 4 ცალი.
მეტი არა. ხო მეტია. Open me. Ვიზი. მე მზადვარ. მე ყოველთვის მზადვარ, ხო? რასაც ვირო ვიცი რომ დააგდებს, ეხა ნახე, ერთი მუნაიზი მაინც უნდა დააგდო. ერთი მუნაიზი. უნდა ერთი დაანა. Opa. First. ოკეი. გაჩვით, მანდ გაჩვით. აი, მუნაიზი ხუთი უნდა დააგდეს მეთქი. აა და. აა, ესე წინარე დოლარი ღირდა. მაინც კარგი მოიტანა. ო. ეს გავყიდოთ. ისიც გავყიდოთ და ისიც გავყიდოთ. ეს დავიწყოთ, ეს მოვწყოთ. ამაზე. ეგო ბაგ. ეგო კი კონტრაქტ შეაუდე. წვანე მაქვს. აუი. ეს გავყიდოთ, sell. Sell და sell. შეგიძლია ორი წამი გადახვიდე main page-ზე, main. ხო, მეგორო, სანამ უყურებ და ეხა ამას უყურებ და მაგარია, ხო? დალაიქეთ ბარემ, რომ მეორე ეპიზოდის გამოვიდეს რა. ასე რომ ანუ პარტნიორობა რომ გაგვიგზავნოს საიტი. ხო, რა თქმა უნდა, საიტი ეგეთი, ასე რომ ჩვენ გჭირდება თქვენი დახმარება. ჩამოჩო. გაჩი ქვევი ჩამო, აი მანდ გაჩე ორი წამი უარყოლიერ. აი, ახაც უძლევ არ გიჩვენს რამდენი გაქვს ფული. აი, ეს 10 ევრო შედიოდა, 10 ევროიან. 10 ევრო? ესა? მეჯიკი. ხო. აი, აი რა უნდა წააგო გაფიცე. ახაც წააგე გითხრა. გითხარ. გით მაგნა კიდე გითხრა. კი, 100%. Butterfly თუ დაგიდებს წაგებული გაქვს თამ თელ თამაში. აა. აი, ტვინს, აი ტვინსაც და აი რატომ ყავდა სულ. აბა. რატომ აკავდეს ეს ადამიანი რომ დაგეხმარება და ამას ხდებით. აა 11. ძალიანც კარგი. ჩვენ აქ არ წავალოთ არაფერს. მოდი მე ხა დაუტრიალებ უბრალოდ წავალ აქედან და კარგად იყავით. აა დავთავრდა ვიდეო. არა, ჯერ არ დავთავრებულა. ბიჭო, ვაიმე. ამას უბაში მე დავბრუნდი, იმიტომ რომ დათას ყვირილი გავიგე. აბა შეხედე. გავგიჟდები ხა ეს რა რა გათნა იფიდან გადავიდა. მაგრა კი, გან ეს გაიტანე, აღარ გაიდო, აღარ მოიგებს, ვერ მოიგებს, აი. ამას დავიტოვე. კი, და გაიტან. ნუ, მოიცე წამი ხანახი. ტრანზაქცია, აი ეს როგორ ნახო, რევი გააქვს, ისინი ამჭირ. ან ნახე ხარ როგორ დაუთავთლიან რა ინვენტორი დღეს, რაც ვიჩალჭე, ძალიან მაგარი საიტია. ჩემო სხვა საიტებზე რაც უნდა რაც არ მოითამაშო, ესე მაგრამ ვერ მოიტან, იმიტომ რომ პატარა საიტია, მაგრამ ძალიან კარგად მოაქვს ჩემი აზრით. ესე იგი, M4 დავაგდეთ, აი სკინი, ბენწეხის ისეთ სახელია. ფამასი რომელიც ძალიან მომეწონა და არ გავყიდე სპეციალურად. მე ვიყვი Desolate Space. აა, ეს Desolate Space მართალი ხა დაახლოებით რა. Desolate Space. მე რა დავაგდეთ, ეს Moonrise ძალიან მომწონს უბრალოდ, ცოტა გაცვეთილი, მაგრამ იყოს, დავიტოვოთ. ამის მე დავაგდეთ. აკასკინი, აკასკინი ძალიან მინდოდა აკასკინი და როგორც ვიშოვე. Desert Digli ამაზე უკეთესი, აი, რავი არ მინახი არაფერი, რაც თქვენ ჯერჯერობით გქონდეს ინვენტორიში. მე რა დავაგდეთ, ეხლა ვნახოთ კიდე. ესენი ყველაფერი, აი ეს კაია, მაგრამ ესენი ხო. და მე4-ში ნახოთ რამე თუ არის. ხო. ძალიან ბევრი რამე დავაგდეთ, ძალიან კარგი სკინები მოიტანა ამ кейსმა და ხო რა, რა სიტყვი. როგორი? მე ფიქრობ, რომ ძალიან კარგი იყო. ხო, ესე იგი, მეგობრებო, თხოვნაა, რომ თუ მოგწონთ ვიდეო, დალაიქოთ, თუ არ მოგწონთ, მაინც უნდა დალაიქოთ, იმიტომ რომ უნდა დალაიქოთ. და მეორე ეპიზოდი თუ ბევრი ლაიქები და ნახვები ექნება გამო, რა თქმა უნდა. და ასე რომ დღესაც ვლეს იყო რა. და კიდე ერთი რაღაცას მე დავამატებ ხა. ისმით აბა. ანუ ლაიქი იმისთვის გვჭირდება, რომ პარტნიორობა გაგრძელდეს და მეორე იმისათვის, რომ ანუ შემდეგ ვიდეოებზე როდესაც საიტი ნახავს, კარგად მიდის, ანუ ამ ვიდეოების საბას არხზე გათამაშებები იქნება და აი პრომო кейსთან მიტანე მაუს თუ შეიძლება. პრომო ხევით. მარცხნივ. დებილო, ნული რო ღირს. ხო, აი იმის კოდები იქნება, რომელიც მრავალჯერადი იქნება და ანუ 50 100 კაცისთვის თქვა და ჩაწერთ კოდს და გამოიყენოთ რა და ამიტომაც გვჭირდება. ასე რომ ნახე რა, კაი რაღაცები მოხდა. ასე რომ მეგობრებო, თუ მოგეწონათ დალაიქეთ ვიდეო, თუ არ მოგეწონათ დალაიქეთ, მაინც რომ დალაიქოთ და გამოიწერეთ არხი. დღესაც სულს იყო თქვენთან ერთად იყო დათა და საფიქსი. აბა ჰე, ჩაო. ჩაო, კარგად იყავი.